ყველა ფერი გაანადგურა გაათლილა არა ფერი აღარ დაგვრჩა დასე თბილისში და ქართლი 20-მდე სოფელი მოსავლის გარეშე დარჩა ცეტვისაგან განადგურებული ხეხილის ბაღები ვენახები და ერთწლიანი კულტურები მოსახლეობა დახმარებას უწევს და მაგისტრალებზე გამოდის. ყველანაირ ზომას მიმართავთ, რითიც კი შეიძლება რომ ჩვენი ხმა მივაწვდინოთ. რას თავაზობ სახელმწიფო გლეხებს, შედგა თუ არა მოლაპარაკება, ადგილობრივი მთავრობას რამდენიმე დღიან ვადას აძლევენ. რამდენად ეფექტიანია აგროდაზღვევის პროგრამა და რატომ ვერ აზღვევენ მოსავალს საოკუპაციო ხაზის მიმდებარე სოფლებში. იგია გამოვლილი გლეხები და სოფლის მეურნეობის განვითარებაზე პასუხისმგებელი პირები. მაესტროელები, დღეს 7:00-ზე.